საღამოშვიდობის საპირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური თოქ-შოუ პირისპირ ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად წარმოგიდგენთ დღის მთავარ ამბავს. რა ბედიელის ანაკლის პროექტს და შეძლებს თუ არა ანაკლის კონსორციუმი მისთვის დაკისრებული ვალდებულებების შესრულებას. დღეს ეს კითხვა განსაკუთრებით მწვავედ დგას, რადგან ანაკლის კონსორციუმს ფაქტობრივად ამ დრომდე არ ჰყავს ინვესტორი, რომელიც ქვეყნისთვის სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან პროექტს განახორციელებს. არადა დღეს ანაკლის განვითარების კონსორციუმს ამოეწურა ვადა მთავრობისთვის სავალდებულო დოკუმენტების წარსადგენად, რომელიც ინვესტორის მიერ კაპიტალის სრულად შევსებას დაადასტურებდა. კონსორციუმს ჰქონდა ვალდებულებაც წარედგინა დოკუმენტები, რომელიც ბანკების მხრიდან სასესხო დაფინანსების მოპოვებას ეხებოდა, თუმცა დღეს ფაქტობრივად დადასტურდა, რომ კონსორციუმი ვალდებულებების შესრულებას არ აპირებს. რა გადაწყვეტილებას მიიღებს სახელმწიფო, ხაზს უსვამ ქვეყნისთვის მნიშვნელოვან პროექტთან დაკავშირებით, ეს ხვალ უნდა გახდეს ცნობილი რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი გვეტყვის, როგორც შეიძლება განვითარდეს პროცესები, ასევე გადაცემაში ამ საკითხზე ვისაუბრებ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებთან და ექსპერტებთან ერთად. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცქიტიშვილია მაყურებლის პირისპირ საღამომშვიდობის. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოკლედ, მთელი დღის განმავლობაში დღეს ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდებოდა, რეალურად გაგრძელდება თუ არა თანამშრომლობა კონსორციუმთან, გაწყვიტავს თუ არა ხელისუფლება ხელშეკრულებას და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა მთავარი ინტრიგა, რომელიც ამ კითხვით მინდა დავიწყო საუბარი. 6 საათზე ვადა ამოიწურა, არანაირი დოკუმენტაცია წარმოდგენილი არ იქნა. რა იქნება ხვალ? პირველი ალბათ შევაფასებდი პირველ რიგში დღევანდელ დღესაც მათ შორის და მე რა თქმა უნდა მქონდა საშუალება რომ მომესმინა პრესკონფერენციისთვისაც და კომენტარებისთვის, რომელიც ანაკლის განვითარების კონსორციუმისგან და მის წარმომადგენლებისგან მოვისმინე. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ძალიან სამწუხარო პოზიცია ზოგადად და სამწუხაროდ ეს პოზიცია გრძელდება თვეების განმავლობაში უშუალოდ კონსორციუმის მხრიდან და ჩვენ არაერთხელ გავაკეთეთ აქცენტი იმაზე, რომ ნაცვლად იმისა, რომ გარკვეული საჯარო PR კამპანია ეწარმოებინა კონსორციუმს, რა თქმა უნდა, ჯობდა რომ ბევრად უფრო მეტი ყურადღება მიქცეულიყო უშუალოდ მათი ვალდებულებების შესრულებას. სამწუხაროდ დღესაც ვიხილეთ ნაცვლად იმისა, რომ კონკრეტულად გვესაუბრა იმაზე, თუ რა მდგომარეობაშია უშუალოდ პროცესი, პროექტი, რა სტატუსი აქვს ამ ვალდებულებების შესრულებას, ნაცვლად ამისა სამწუხაროდ დღეს ბრალდებების მორიგი სერია ვიხილეთ კონსორციუმის მხრიდან, მათ შორის ისეთი სიტყვებიც, როგორც პოლიტიკური საბოტაჟი, საბოტაჟი მთავრობის მხრიდან და ასე შემდეგ. ძალიან გამიჭირდება იმის ახსნა, თუ როგორ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საბოტაჟი მთავრობის მხრიდან ან მხარდაჭერის ნაკლებობა არის ის, რომ ჩვენ სინამდვილეში ჯერ კიდევ 2017 წლის აგვისტოდან მოგეხსენებათ, ვაგრძელებთ ეტაპობრივად და 5 თუ 6 გაგრძელება იყო, აღარც მახსოვს უკვე რამდენი. ბევრი გაგრძელება იყო. ეტაპობრივი გაგრძელება და ამ ეტაპზე მოქმედი გაგრძელების ბოლო ვადა არის 2019 წლის ბოლომდე. შეგახსენებთ, რომ ჩვენ ივნისში უკვე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომლის საფუძველზეც ანაკლის განვითარების კონსორციუმს გაუხანგრძლივდა მისი ვალდებულებების შესრულების ვადა ამ წლის ბოლომდე. დღეს ჩვენ გქონდა და დღის ბოლოს ნამდვილად ამოეწურა შუალედური ვადა, რომელიც ჩვენ სპეციალურად გავითვალისწინეთ, რა თქმა უნდა, კონსორციუმთან შეთანხმებით ამ ვადის გაგრძელების ხელშეკრულებაში და შუალედურ ვადას ჰქონდა მთავარი ამოცანა, რომ შუალედური ვადის დაცვის შემთხვევაში ჩვენ ერთობლივად შეგვეძლო ქონოდა იმის გარანტია, უფრო დარწმუნებული ვიქნებოდით იმაში, რომ ეს ვალდებულება წლის ბოლომდე ნამდვილად შესრულდებოდა. სამწუხაროდ დღეს არათუ არ მოხდა ამ ვალდებულების თუნდაც ნაწილობრივად შესრულება, არამედ დღეს სამწუხაროდ მოვისმინეთ კონსორციუმისგან უარიც კი, რომ რაიმე სახის დოკუმენტაცია ან რაიმე სახის დამადასტურებული ვალდებულებების შესრულების დამადასტურებელი საბოტაჟი ახსენა ბატონმა ხაზარაძემ დღეს რეალურად დღის ბოლოს. მანამდე კი ბრიფინგი, რომელიც გაიმართა, გულისხმობ ლევან ახვლედიანს, ანაკლის კონსორციუმის გენერალურ დირექტორს, აი შემდეგი სიტყვები თქვა: არანაირი დოკუმენტაციის ჩაბარებას აღარ ვაპირებთ, მათი ქმედებების შეუძლებელს ხდის ამ დოკუმენტაციის შექმნას. სწორედ ამას გულისხმობ ბრალდებებში და რაც მთავარია ბრალდებებში, რომელსაც არავითარი საფუძველი არ აქვს და მე უკვე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ სამწუხაროდ ჩვენ იმდენად დავღალეთ საზოგადოება ამ ინფორმაციით, რომ მეგონი საკმარისად გაიგო საზოგადოებამაც, რომ სინამდვილეში ამ პროექტს მთავრობის მხრიდან მხარდაჭერის გარდა სხვა არაფერი არ ქონია და ამას
მოწმობს სწორედ ეს უამრავი გადავადება, რომელიც როგორც უკვე შევახსენე ჩვენს მაყურებელს 2017 წლის აგვისტოდან დაიწყო და მოვიდა დღემდე. ამდენად ნამდვილად არის ძალიან ნამდვილად სამწუხაროა ასეთი დამოკიდებულება ინვესტორის მხრიდან, რომელიც განსაკუთრებით ისეთი ინვესტორის მხრიდან, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ ასეთი ტიპის სახელმწიფო მნიშვნელობის პროექტის აწევა შეუძლია. და დღეს ასევე იყო ძალიან ასევე საყურადღებო ფაქტი ჩემთვისაც, მათ შორის, როდესაც ჩვენ საუბრობდით მათ შორის იმ შეტყობინების თაობაზე, რომელიც ჩვენ მივიღეთ და ესეც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში კონსორციუმთან ურთიერთობის ნაწილში ნამდვილად უნიკალური შემთხვევა იყო, როდესაც კონსორციუმმა გადაწყვიტა პირველად ესარგებლა კონფიდენციალურობის მუხლით. და შეგახსენებთ, რომ ეს მუხლი ხელშეკრულებაში იყო მანამდეც 2016 წლის 3 ოქტომბრიდან, მიუხედავად ამისა, სწორედ ბატონი მამუკა ხაზარაძის მხრიდან და კონსორციუმის წარმომადგენლების მხრიდან 2019 წლის იანვრიდან პარლამენტის ტრიბუნიდან დაიწყო უშუალოდ პროექტის დეტალებზე საუბარი და მანამდე მგონი თქვენ ვერ გაგახსენდებათ ეს ფაქტი. საუბრობთ, კონფიდენციალობაში იგულისხმება ის სამომავლო გეგმები და სამოქმედო გეგმა, რომელიც ეხება პორტის განვითარებას. ამაზეა საუბარი ამ წერილში. ხელშეკრულებაში კონფიდენციალურობის მუხლი ძირითადად არის მიმართული იმაზე, რომ კომერციული სახის საიდუმლოება, რომელიც შეიძლება კონკურენტისთვის გახდეს, საინტერესო რომ ეს იყოს დაცული, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ პროექტის მიმართ უკვე არსებულ საჯარო ინტერესზე. როდესაც ჩვენ საუბრობთ მათ შორის ასეთი ტიპის ბრალდებებზე, როგორც არის პოლიტიკური საბოტაჟი, როგორც არის ხელშეშლა სახელმწიფოს მხრიდან, ნამდვილად არის კითხვა თუ რა უშლის ხელს კონსორციუმს თავისივე დადებული აკრძალვა ის ამ შემთხვევაში პირობა, რომელსაც პირველად ისარგებლა კონსორციუმმა და გარკვევით და კონკრეტულად მოითხოვა ამ შეტყობინების დაცვა კონფიდენციალურობისგან, ანუ ჩვენ გვქონდა აკრძალული არა მარტო შეტყობინების შინაარსის გავრცელება, არამედ მისი მიღების ფაქტიც და მხოლოდ იმ ფაქტმა, რომ თვითონ კონსორციუმმა გააჟღერა ეს წერილი, მოგვცა საშუალება ამ წერილზე საუბარი და ჩვენ დღესაც მიუწოდე კონსორციუმს, რომ გაესაჯაროებინათ წერილი, რათა საზოგადოებას თავად თქვენ არაპირებთ გასაჯაროებას. ჩვენ სამწუხაროდ შეზღუდული ვართ ჯერჯერობით ხელშეკრულების კონსორციუმის თეასი ჭინავასთან ინტერვიუში ბატონმა ახვლედიანმა თქვა, რომ არნაირი პრობლემა არ არის ამის გასაჯაროების. თქვენი ცნობართვის მე მინდა მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენო ეს ფრაგმენტი და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი. მე არ მიყურებია დღეს მოგლობ. თუ ესეთი კაფეო განცხადება არის თავრობის მხრიდან, რომ ისინი ასე ვთქვათ, მიესალმებიან ჩვენ ამ წერის გასაჯაროებას, მე გავესაუბრები, ასე ვთქვათ, ჩვენი იურისტებს, ეს წერილი არ იყო, ეს კიდე იყო შეტყობინება იყო უფრო, წერილი ნაკლებად იყო უფრო შეტყობინება იყო. მე გავესაუბრები ჩვენი იურისტებს, თუ რა არის საჭირო თავრობის მხრიდან იმისათვის, რომ ჩვენ მოახერხოთ ამის გასაჯაროება ისე, რომ ხელშეკრულება არ დავარღვიოთ და ხელშეკრულების პირობები არ დავარღვიოთ. აქედან გამომდინარე, მაგის მერე მე მზათა ვარ ნებისმიერ დღეს გავასაჯაროოთ ეს წერილი. შეტყობინება თუ წერილი ბოლოს და ბოლოს რაზეა საუბარი? ეს არის პირველად ნახე სამწუხაროდ და ეს არის თვალსაჩინო მაგალითი იმ თვალმაგცობის, რომელიც სამწუხაროდ არ მომერიდება ამის თქმა, რომ ახასიათებს ბოლო პერიოდის განმავლობაში სამწუხაროდ კონსორციუმის წარმომადგენლებს გასაჯაროებასთან დაკავშირებით, როგორც აღნიშნე, კონფიდენციალურობის მუხლის გამოყენება თავად კონსორციუმმა მოითხოვა, მიუხედავად ჩვენი მოთხოვნისა დღეს და ჩვენი მზაობისა და ჩვენი მიმართვისა ეს არ გაკეთდა, მე მოხარული ვიქნები, რა თქმა უნდა, თუ ბატონი ლევანი ახვლედიანი და მისი იურისტები გადაწყვეტენ, რომ ეს შეზღუდვა მოხსნან და მას შემდეგ საზოგადოებას მიეცემა საშუალება ნახოს, თუ რამდენად არის თუ არა ამ წერილში თუ შეტყობინებაში არავითარ მნიშვნელობა ამას არ აქვს, არის თუ არა იქ მითითებული კონკრეტული ხედვები, კონკრეტული გეგმები ამ პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ ჯერ კიდევ გუშინდელი დღიდან ვისმენთ. რეალურად ამაზე არ არის ამ წერილში. მე ვადასტურებ იმას, რომ ამ წერილში არ არის. მე არ მაქვს უფლება იმის თქმის, რომ რა არის ამის წერილში, მაგრამ მე შემიძლია თქვა რა არ არის ამის წერილში. როდესაც თვალთმაქცობაზე საუბრობთ, რა შეიძლება იყოს მიზეზი თვალთმაქცობის? სამწუხაროდ ეს არის ის შეუსრულებელი ვალდებულებები და როგორც ჩანს იმის აღქმა, რომ ამ ვალდებულებების შესრულების პერსპექტივა არ არის და ეს არ ხდება იმის გამო, რომ სახელმწიფოს მხრიდან, მთავრობის მხრიდან პროექტს არ აქვს მხარდაჭერა. კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ სინამდვილეში
სიმართლე და სინამდვილე არის უბრალოდ მარტივია ამ კითხვაზე პასუხი. ჩვენ მიუხედავთ იმისა, რომ ხელშეკრულება გვაძლევს სრულ უფლებას, ხელშეკრულება მოვშალოთ დღესვე, იმის გათვალისწინებით, რომ კონსორციუმმა ვერ შეასრულა ვერც საკუთარი კაპიტალის მოპოვების ვალდებულება და ვერც ბანკებთან წინასწარი შეთანხმების წარმოდგენის ვალდებულება, მიუხედავად ამისა, იმის გათვალისწინებით, რომ ეს პროექტი არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ არც ერთ ჩვენს ოპონენტს, მათ შორის კონსორციუმს, არც სამწუხაროდ უკვე პოლიტიკურ ოპოზიციას ვერ მივცემთ საშუალებას იმისა, რომ მთავრობას დააბრალოს რაიმე სახის ქმედება, რომელიც ხელს შეუშლის ანაკლის განვითარების კონსორციუმს ამ პროექტის განხორციელებაში, ჩვენ არ ვისარგებლებთ ამ უფლებით და ჩვენ მივცემთ კონსორციუმს საშუალებას ბოლომდე ამოწუროს მისი რესურსი და 2019 წლის ბოლომდე მოიზიდოს და მოიპოვოს როგორც საკუთარი კაპიტალი, ასევე ბანკებიდან, საერთაშორისო ბანკებიდან იმ 400 მილიონიანი. თუ სწორად გავიგე, გამოდის რომ წლის ბოლომდე არანაირი გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული, მიუხედავად იმისა, რომ დღესაც გვესმოდა, რომ სახელმწიფო მიზანმიმართულად აფერხებს ამ პროექტის განვითარებას, ხელს უშლის კონსორციუმს, მიუხედავად იმისა, რომ ალბათ მაყურებელს კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ, რომ კონსტიტუციაში გვაქვს ჩანაწერი, რომ ანაკლის პორტი აუცილებლად აშენდება. აქ ასევე საუბარია 120 მილიონი დოლარის საკუთარი კაპიტალის შევსებაზე და 400 მილიონიანი სესხის წინასწარი შეთანხმებით დოკუმენტის წარმოდგენაზე. ხო, დღეს მაგალითად ჩვენ ასევე მოვისმენთ შემდეგი განცხადება, მე შევეცდები რომ ესეც განვიხილოთ თქვენთან. ინვესტორი არავინ აღარ დაინტერესდება ამ პროექტით და ინვესტორი აღარ შემოვა და აღარ ჩადებს ფულს. აი, ისეთი დამოკიდებულება აქვს სახელმწიფოს კონსორციუმთან და ამ პროექტთან დაკავშირებით, რომ არანაირი ინვესტორის მხრიდან ინტერესი აღარ იქნება. მე დღეს მოვისმინე ანაკლის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურო საბჭოს წევრის, ერთ-ერთი წევრის განცხადებაც, რომ 5-6 ინვესტორი ყავს კონსორციუმს განხილვის რეჟიმში და ჩვენ მივესალმებით, რა თქმა უნდა, ამ ინვესტორების არსებობას და სწორედ ამის გამო ჩვენ არ შევწყვეტთ ამ ხელშეკრულებას, არ მოვშლით ხელშეკრულებას და კონსორციუმს მივცემს საშუალებას და მის ინვესტორებს, რომ მიაღწიონ შეთანხმებებს იმისთვის, რომ ამ პროექტში მოიზიდონ საკუთარი კაპიტალი. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ საუბრობთ ცოტა მე მესმის, რომ ძალიან რთული გასაგებია ზოგადად მაყურებლისთვის, რომელიც არც არის ვალდებული, რომ იყოს დეტალებზე ინფორმირებული. ძალიან რთული აღსაქმელია ზოგადად ყველა ის დეტალი, რომელიც ამ პროექტს უკავშირდება. მაგრამ ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ჩვენ გვაქვს აქ საუბარი იმაზე, რომ ინვესტორს ანაკლის განვითარების კონსორციუმს უნდა ქონოდა საკუთარი კაპიტალი, ანუ საკუთარი ფული და ამ საკუთარი ფულის ოდენობა არ უნდა ყოფილიყო ნაკლები 120 მილიონ დოლარზე. ამასთან ერთად მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ არ ასე ვთქვათ, ჩვენ არ ქონია მიცემული რაიმე სახის მითითება, რომ ეს უნდა ყოფილიყო გაკეთებული ინვესტორების მეშვეობით. ანუ ანაკლის განვითარების კონსორციუმს ჯერ კიდევ 2017 წლის აგვისტოს შეგახსენებთ, მაშინ როდესაც არავითარი მიზეზი არ ქონდა ანაკლის განვითარების კონსორციუმს რაიმე ბრალდება წარედგინა მთავრობისთვის ამ შემაფერხებელი გარემოებების თაობაზე, ჯერ კიდევ მაშინ ვერ მოახერხა ამ საკუთარი დაფინანსების, ანუ საკუთარი ფულის მოზიდვა პროექტში. და რეალობა არის ის, რომ ამ პროექტში როგორც ბანკების დაფინანსების მოძიების პრობლემა, ასევე საკუთარი ფულის მოძიების და ჩადების პრობლემაც კი არის. რა თქმა უნდა, არ შეესაბამება სინამდვილეს ანაკლის განვითარების კონსორციუმის ბრალდებები, რომ თითქოს ჩვენ არ ვუჭერთ მხარს ან არ მივესალმებით ამა თუ იმ ინვესტორს. რა თქმა უნდა, სრული სიცრუეა ნებისმიერ სახის ბრალდებები, რომელიც ჩემს მიმართაც იყო, რომ თითქოს ინვესტორი გავაგდე კაბინეტიდან, როგორც ინვესტორთან დაკავშირებით კი ჩვენ ეს განცხადებებიც მოვისმენთ, რომ თქვენის მხრიდან იყო ესეთ შეფასება, რომ არ ყოფილა, რა თქმა უნდა. ეს იყო ყველაზე ნეგატიური, არამასპინძლური რეაქცია და დამოკიდებულება, რომელიც საქართველოში ჩემი 25 წლიანი მუშაობის განმავლობაში ინვესტორების მისამართით მინახავს. ეს განცხადება გააკეთა დღეს ანაკლის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურეო საბჭოს წევრმა ტედ ჯოსანმა. თქვენსა და ანაკლის სპორტის პოტენციურ ინვესტორ კომპანიო მერიდიანთან გამართულ შეხვედრასთან დაკავშირებით. აი ამაზეა საუბარი რეალურად. საკმაოდ მძიმეა ეს შეფასება. რა კითხვები გქონდათ რეალურად თქვენ მერიდიანთან? ამიტომაც ვამბობ, რომ ძალიან სამწუხაროა, როდესაც ამას ყველაფერს ვისმენთ. სინამდვილეში, რა თქმა უნდა, ვერც ჩემი შეფასება ვერ იქნება ბუნებრივი შეფასება. როგორც ამ კონკრეტულ ინვესტორთან, ასევე
ანაკლის განვითარების კონსორციუმის წარმომადგენლებთან, მის სამეთვალყურეო საბჭოს წევრებთანაც ჩვენ არასოდეს არ გქონდა ბანკებთან, არასოდეს არ ქონია დიალოგის პრობლემა, არასოდეს არ ქონია საუბრის პრობლემა და კვლავ ვამბობ ამას და რასაც ვამბობ უბრალოდ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ კონსორციუმისგან განსხვავებით ყველაფერს რასაც მე ვამბობ, მე ვადასტურებ დოკუმენტურად, მათ შორის პირველ რიგში ანაკლის განვითარების კონსორციუმისგან მიღებული დოკუმენტაციით. შეხვედრა, რომელზეც გვაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, იყო გაცნობიტი სახის შეხვედრა. ჩვენ უნდა გვახსოვდეს ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ანაკლის პროექტის ინვესტორებზე ვსაუბრობთ, რომ ჩვენ ვსაუბრობთ პორტის ინვესტორებს. და ასევე შეგახსენებთ არაერთ და დღეს ბატონმა ლევან ახვლედიანმა შეგვახსენა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების განცხადებებიც, მათ შორის პროექტის მნიშვნელობასთან დაკავშირებით, მაგრამ ასევე შეგახსენებთ, რა თქმა უნდა, ამ განცხადებებს, რომ ეს პროექტი არის არა მხოლოდ ეკონომიკურად საინტერესო ჩვენი ქვეყნისთვის და მნიშვნელოვანი, არამედ აქვს ასევე სტრატეგიულად და უსაფრთხოების თვალსაზრისითაც ასევე გარკვეული როლი. აქედან გამომდინარე, როდესაც ასეთი ტიპის სტრატეგიულ ობიექტზე ვსაუბრობთ, ასევე უნდა გვახსოვდეს, რომ ინვესტორის შერჩევა არის არა მხოლოდ 120 მილიონის შევსების წყარო, არამედ ის ინვესტორი, რომელიც უზრუნველყოფს ამ პორტის შემდგომ განვითარებას, სწორ განვითარებას, ოპერირებას და მათ შორის იმ უსაფრთხოების ინტერესების დაცვასაც. შესაბამისად, გახსოვთ, რომ ამ კონსორციუმში თავდაპირველად გამარჯვებულ კონსორციუმში ჩვენ ყავდა კომპანია კონტი ჯგუფი. ეს იყო ამერიკული კომპანია, რომელსაც ჰქონდა 42% აქციების და სწორედ ამაზეც ასევე არ უყვარს ხოლმე კონსორციუმს საუბარი, მაგრამ სწორედ ამ კონსორციუმში კონტი ჯგუფის არსებობამ განაპირობა ანაკლის განვითარების კონსორციუმის ინტერესთა გამოხატვაში გამარჯვება. იმ ინტერესთა გამოხატვაში, რომელიც პრაქტიკულად ტენდერი იყო, რომელიც სახელმწიფომ გამოაცხადა ინვესტორის მოძიებასთან დაკავშირებით და ჩვენ თავიდან 14 განაცხადი ჰქონდა 14 კომპანიის, რომელსაც ჰქონდა სურვილი ამ პროექტში მონაწილეობის მიღების. გამოვლენილი, გამარჯვებული გახდათ კონსორციუმი და როგორც ვამბობ 42%-იანი წილის მქონე იყო ამერიკული კომპანია კონტი ჯგუფი. რომელიც აგვისტოში გავიდა. რომელიც როგორც აღმოჩნდა, შემდგომში არც მიუღია მონაწილეობა არც პროექტის დაფინანსებაში, არც იმ 120 მილიონი დოლარის საკუთარი კაპიტალის შევსებაში, არც რაიმე ფორმით ბანკებთან არსებული მოლაპარაკებების პროცესში და დღეს ბატონ ტედისგანაც მოვისმინეთ ახსნა, რომ ბანკებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია პროექტის საკუთარი კაპიტალის შევსება და დიახ, ვადასტურებ ნამდვილად მნიშვნელოვანია, ამიტომ ჩვენთვისაც იყო მნიშვნელოვანი, რომ ასეთ ინვესტორს, კონტი ჯგუფს, თვითონ კონსორციუმის ქართულ მხარეს შეევსო ეს საკუთარი კაპიტალი, მაგრამ როდესაც კონტიზე ვსაუბრობ, თქვენ ახსენეთ ახლა შევახსენეთ საზოგადოებას, რომ აგვისტოში ჩვენ მოვისმინეთ კონტი ჯგუფის განცხადება პროექტიდან გასვლის თაობაზე და სწორედ მაშინ დადგა საკითხი, თუ ვინ იქნებოდა კონტი ჯგუფის ჩამნაცვლებელი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესი, რომელიც არათუ ინვესტორთან შეხვედრაზე, არამედ საჯაროდ არაერთხელ ჩემს მიერადაც, ჩემი კოლეგების მიერ და ასევე ოპოზიციის წევრების მხრიდანაც მოვისმინეთ, რომ ჩვენთვის ყველასთვის მნიშვნელოვანია, რომ ამ პროექტში იყოს ისეთი ინვესტორი, რომელიც შეესაბამება არა მხოლოდ პროექტის ეკონომიკურ ინტერესებს და სატენდერო მოთხოვნებს, არამედ ეს იყოს ისეთი ინვესტორი, რომელიც შეესაბამება ჩვენ გეოპოლიტიკურ და სტრატეგიულ ინვესტორებს. მერიდიანთან დაკავშირებით ჩვენ ამ ეტაპზე ჩვენ არ გვითხოვს უარი მერიდიანის მოწონებაზე. ჩვენ ვსწავლობთ მერიდიანის მიერ წარმოდგენილ კონსორციუმის მიერ წარმოდგენილ დოკუმენტაციას, მერიდიანის სადამფუძნებლო დოკუმენტაციას, მის გამოცდილებას, რეპუტაციას, რადგანაც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, რომ პორტს ყავდეს ისეთი ინვესტორი, რომელიც ერთის მხრივ ჩაანაცვლებს კონტი ჯგუფს, როგორც ტენდერში გამარჯვების პირობას, ასე ვთქვათ, პირობის მქონე კომპანიას და რომელსაც ამასთან ერთად ექნება ასეთი ტიპის სტრატეგიულ პროექტში ის ფუნქცია, ის როლი, რომელიც უზრუნველყოფს ამ პორტის განვითარებას. ამდენად ჩვენ გვაქვს ჯერ კიდევ ვადა 29 ოქტომბრამდე, რომ შევისწავლოთ დოკუმენტაცია, რომელიც იქნა წარმოდგენილი მერიდიან კაპიტალიდან, თუმცა ასევე შეგახსენებთ, რომ სულ თავიდან თუ გაიხსენებთ, ჯერ ბატონი მამუკა ხაზარაძე პირველ რიგში წარმოგვიდგენდა ამ კომპანიას როგორც ბრიტანულ ინვესტორს, შემდგომ მეორე დღეს აღმოჩნდა, რომ ეს თურმე არის კომპანია, რომელიც არის გლობალური კომპანია და დღეს უკვე მოვისმენთ ანაკლის კონსორციუმისგან, რომ ეს არის ყაზახური კომპანია. ამდენად
ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს კომპანია არ არის მისაღები. Რა თქმა უნდა, როგორც უკვე ვთქვი, ჩვენ გვაქვს დრო იმისთვის, რომ განვიხილოთ, რამდენად აკმაყოფილებს ეს ინვესტორი, როგორც სატენდერო მოთხოვნებს, ისევე რამდენად შეუძლია მას იყოს თუ არა კონტი ჯგუფის ჩამნაცვლებელი, ამერიკული კომპანია კონტი ჯგუფის ჩამნაცვლებელი და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, რამდენად აქვს საგულისხმეო, როცა ჩვენ საუბრობთ შიდა ბრალდებებზე, კითხვის ნიშნებზე, ის ურთიერთ ბრალდებები, რაც გვესმის, საგარეო ასპარეზზეც არის საკმაოდ დიდი ინტერესი ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით. მაგალითად, მაიკ პომპეომ, რომელმაც პირდაპირ განაცხადა, რომ რუსეთის და ჩინეთის ინტერესები არ უნდა იკვეთებოდეს ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით. სწორედ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ უსაფრთხოების კომპონენტზე და როდესაც ვსაუბრობთ ამაზე, მთელი საზოგადოება ვთანხმდებით, მთელი პოლიტიკური სპექტრი ვთანხმდებით, რომ ანაკლიის სპორტს აქვს არა მხოლოდ ეკონომიკური მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, არამედ აქვს კიდევ უსაფრთხოების კომპონენტი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სწორედ ამას გულისხმობს ხელშეკრულება, საინვესტიციო ხელშეკრულება, როდესაც მთავრობას აძლევს უფლებას, რომ შეისწავლოს ინვესტორი და როდესაც, რა თქმა უნდა, მაშინ როდესაც ჩვენ ინვესტორებზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ. მერგენის რუსულ კავშირებზე ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ. მე ამ ეტაპზე ვერ დაგიდასტურებთ ამ ინფორმაციას, ან ამ შემთხვევაში ვერ ვიმჟელებ ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ისევე როგორც თქვენ, ასევე მედიიდან მქონდა საშუალება მენახა ინფორმაცია ამ კომპანიის შესახებ, რაც არის ხელმისაწვდომი ღია რესურსებში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არ არის ამ შემთხვევაში არც ჩვენი პასუხი, არც რაიმე პრეფერენცია ამ კომპანიის ამ პირიქით, უარი ამ კომპანიის მიღებასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს დრო, თუმცა მე აქვე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მთავარი კითხვა და მთავარი საკითხი, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს ამ პროექტთან მიმართებაში. უნდა გვახსოვდეს, რომ თუ ჩვენ ვსაუბრობთ მერიდიანზე, ვანორზე, ან ნებისმიერ სხვა ინვესტორზე, აქ ჩვენ ვსაუბრობთ ნამდვილად იმ 120 მილიონი დოლარის ინვესტიციის შევსებაზე, რომელსაც საკუთარი კაპიტალი ჰქვია. მაგრამ ამ დღეებში ჩვენ რატომღაც და კონსორციუმს რატომღაც ავიწყდება ვისაუბროთ იმაზე, რომ ძირითადი ნაწილი დაფინანსების 400 მილიონი დოლარის ოდენობით არის საერთაშორისო ბანკებიდან სესხის სახით მოსაძიებელი. ამ პროცესში ასევე თქვენ გახსოვთ, რომ 2019 წლის იანვრიდან დაიწყო მოლაპარაკების პროცესი, იყო ერთ-ერთი პირობა, რომელსაც ასევე ტვირთების გარანტია და სესხის უზრუნველყოფის გარანტია. ანუ პრაქტიკულად არა მარტო ტვირთებზე ვსაუბრობთ, არამედ ნამდვილად ვსაუბრობთ ბანკების მოთხოვნაზე, იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფომ დაფაროს კონსორციუმის სესხი ბანკების წინაშე, რომლის საერთო ოდენობა შეადგენს 400 მილიონ დოლარს. სწორედ ამ გარანტიის გაცემაზე უარზე იყო საუბარი სახელმწიფოს მხრიდან და ჩვენ ეს პოზიცია დავაფიქსირეთ როგორც თებერვალში, ასევე მაისში. და გარდა ამისა, ასევე თებერვალშიც და მაისშიც კონსორციუმსაც და ბანკებსაც შევთავაზეთ, რომ ურთიერთთანამშრომლობით, ურთიერთმოლაპარაკების პროცესში მოეძიებინათ ალტერნატიული საშუალებები ამ ტვირთების ან სესხის უზრუნველყოფის გარანტიისა. დღეს ეს საკითხი არის ღია. საკითხზე სახელმწიფო რატო ამბობს უარს? სახელმწიფო ამბობს უარს ამ საკითხზე იმის გათვალისწინებთ, რომ ეს არის კომერციული ინვესტორის კომერციული რისკი. მე დღეს ასევე მოვისმინე კონსორციუმის სამეთვალყურო საბჭოს წევრების მითითება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის კერძო საჯარო პარტნიორობა და ამ ნაწილში სახელმწიფო ვალდებულია, რომ დაეხმაროს კონსორციუმს. ნამდვილად ეს არის კერძო საჯარო პარტნიორობის მოდელზე აგებული პროექტი. და კიდევ ერთხელ შეგახსენებ სახელმწიფოს როლს ამ პროექტში. ეს არის 1000 ჰექტარი მიწის ნაკვეთის გადაცემა კონსორციუმისთვის უფასოდ და ამ ვალდებულების შესრულებაში ჩვენ უკვე გადავიხადეთ 60 მილიონი ლარი. გარდა ამისა, ეს არის საგზაო და სარკინიგზო ინფრასტრუქტურას მიყვანა, რომელიც საორიენტაციო შეფასებით იქნება 330 მილიონი ლარი და ეს არის ასევე 100 მილიონი დოლარის ოდენობით. თანადაფინანსება, აი იმ საკუთარ კაპიტალში შევსება, იმ საკუთარ კაპიტალში მონაწილეობა, რომელიც სჭირდება პროექტს იმისთვის, რომ შემდგომში მოიზიდოს სესხი. ანუ მთავრობის სახელმწიფოს მხრიდან ეს არის დაახლოებით 250 მილიონი დოლარის ინვესტიცია და არის 1000 ჰექტარი მიწის ნაკვეთი და გარდა ამისა თქვენ ახსენეთ ასევე კონსტიტუციაში ჩანაწერი, რაც არათუ არანაკლებ მნიშვნელოვანია და კონსტიტუციაში ჩანაწერი არის დაკავშირებული იმ განსაკუთრებულ სტატუსთან, რომელიც ექნება ანაკლიის პორტთან არსებულ თავისუფალ ეკონომიკურ ზონას.
და ბიზნესის წარმომადგენლებისთვის ძალიან ნათელია, რომ პორტის შემოსავლებზე არა ნაკლები პოტენციალის შემოსავლების და კომერციული შემოსავლების მქონე თუ არა მეტის არის სწორედ ეს თავისუფალი ეკონომიკური ზონა, რომლის განსაკუთრებულ სტატუსზე არის საუბარი ჩვენს კონსტიტუციაში. ანუ ეს არის ის პაკეტი, რომელსაც საქართველოს მთავრობა სთავაზობს ინვესტორს. ეხლა ჩვენ საუბრობთ ინვესტორის ფუნქციაზე. რა არის მაშინ კერძო ინვესტორის როლი? კერძო ინვესტორმა, როგორც კერძო პირმა, ამ საჯარო და კერძო პარტნიორობის მხარემ, უნდა მოიზიდოს დაფინანსება, რომელიც არის საჭირო ამ პორტის მშენებლობის პირველი ფაზისთვის და ეს არის ამ შემთხვევაში 620 მილიონი დოლარი. და გარდა ამისა, რა თქმა უნდა უზრუნველყოს ამ პორტის ოპერირება. რას გულისხმობ ოპერირებაში? ეს არ არის მხოლოდ გადატვირთვის და დატვირთვის ოპერაციები, ეს არის ტვირთვების მოზიდვა. ეს არის ხელშეკრულებების გაფორმება პორტის ოპერატორებთან და ტვირთების მესაკუთრეებთან. ეს არის იმის უზრუნველყოფა, რომ ეს პორტი გახდება ქმედითი პორტი, იმიტომ რომ ჩვენ ყოველს კარგად გვესმის, რომ მშენებლობა არ არის მთავარი პორტში. პორტის მშენებლობა არის მხოლოდ საწყისი შემდგომი განვითარებისთვის, რომელსაც ამ ხელშეკრულების ფარგლებში 50 წლიანი ვადა აქვს განსაზღვრული და ამ პერიოდის განმავლობაში სწორედ კომერციულმა ინვესტორმა, ამ შემთხვევაში ანაკლის განვითარების კონსორციუმმა, უნდა უზრუნველყოს პორტის ოპერირება და სწორედ ამ კერძო ინვესტორმა უნდა ატაროს კომერციული რისკები. სწორედ მან უნდა უზრუნველყოს, რომ პორტი იყოს წარმატებული და სახელმწიფო ვერ იქნება პასუხისგებელი ინვესტორის სესხების უზრუნველყოფაზე და გადახდაზე იმ შემთხვევაში თუ ინვესტორის ოპერირება არ აღმოჩნდება წარმატებული. თქვენ ბევრი უნდა ახსენეთ და ეს კერძო ინვესტორმა იცის, ხო? 250 მილიონი, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან არის, 1000 ჰექტარი მიწა, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან არის და პარალელურად ბევრ ვალდებულებაზე საუბრობთ თქვენ და ბევრი უნდა არის, ხო აქ? რისი იმედი გაქვთ? რითი შეიძლება დასრულდეს ეს პროცესი? ამ შემთხვევაში როგორ გითხრათ, ზოგადად ვამბობ ხოლმე, რომ საქართველოს მთავრობაში ოპტიმისტი თუ არა ხარ, ვერ იმუშავებ და მით უმეტეს ამ პროექტთან მიმართებაში, ასეთი ტიპის პროექტებთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, ოპტიმიზმის გარკვეული ხარისხი არის აუცილებელი იმისთვის, რომ ამ პროექტის წარმატება შედგეს. სამწუხაროდ, რაც უფრო უახლოვდებით 2019 წლის ბოლოს და რაც უფრო ვაკვირდებით, ასე ვთქვათ, აი ასეთი ტიპის განცხადებებს, რაც დღეს მოვისმინეთ კონსორციუმის მხრიდან, რა თქმა უნდა, პირადად ჩემი, როგორც ადამიანის, ასე ვთქვათ, ოპტიმიზმი მცირდება, თუმცა მოდით დაველოდოთ მაინც წლის ბოლოს. მე კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო ოფიციალურადაც მათ შორის, რომ ამ პროექტს ყოველთვის ჰქონდა სახელმწიფოს მხარდაჭერა. ეს არის სახელმწიფო პროექტი, ეს არ არის პროექტი, რომელიც ეკუთვნის ანაკლის განვითარების კონსორციუმს. ეს არის სახელმწიფო პროექტი, სახელმწიფო არის დაინტერესებული ამ პროექტის განხორციელებაში, თუმცა ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, სახელმწიფო არის იმის გარანტიც, მათ შორის, რომ ეს პროექტი უნდა განხორციელდეს სახელმწიფო ინტერესების შესაბამისად. და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალურად დავუდგებით გვერდში ამ კონკრეტულ ინვესტორსაც, მიუხედავად იმისა, თუ რას ამბობს ეს ინვესტორი, ან როგორ იქცევა ეს ინვესტორი, ჩვენ გვაქვს ჩვენი ვალდებულება ხელშეკრულების შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ბევრად უფრო მაღალი დონის პასუხისგებლობა, ვიდრე აქვს კერძო ინვესტორს და რა თქმა უნდა, ჩვენ ვადასტურებთ ამ მხარდაჭერას მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საქმითაც და ჩვენ გავაგრძელებთ ამ მხარდაჭერას ხელშეკრულების ვადის ამ კონკრეტული ვადის დადგომამდე. ნახოთ რა იქნება 2019 წლის ბოლოს. გავუკეთოთ ჩვენს საუბარს და დღეს გაკეთებულ განცხადებებს. მაგალითად, ხელისუფლების ოპონენტები პირდაპირ ამბობენ. მიუხედავად იმისა, რომ მთავრობა არის ჩართული, რომ ეს პროექტი განხორციელდეს, კონსტიტუციური მხარდაჭერაც აქვს პროექტს, თუ ეს პროექტი შეჩერდება, პირდაპირ იქნება ხელისუფლების ბრალი. და დღეს ასევე მოვისმინეთ კიდევ ერთხელ ეს, რა თქმა უნდა, თქვენთვისაც და არც მაყურებლისთვის არ არის ახალი, ხაზარაძე ჯაფარიძის საქმე, 17 მილიონიან საქმეს გულისხმობ. ეს არის მთავარი მიზეზი, რის გამოც აი აქამდე მივიდა პორტის პროექტი და რის გამოც არის შეფერხებული. შესაბამისად, ეს არის ბრალდებები, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემთვის ეს არის მიზეზი. ეს არის მიზეზი, რომელიც მოყავს კონსორციუმს, ეს არის ინგლისურში კარგი სიტყვა excuse-ია, ასე ვთქვათ, ხო, ანუ
რეალურად არარეალური მიზეზი, რომელთაც ხდება ახსნა იმ პრობლემების ან წარუმატებლობის, რომელიც არის და რა მაძლევს ამის თქმის საშუალებას 2017 წლის აგვისტო, 2017 წლის ნოემბერი, 2017 წლის დეკემბერი, 2018 წლის დეკემბერი. შეგახსენებთ, რომ პირველად ჩვენ საზოგადოებამ გავიგეთ სამართლებრივი პროცესის თაობაზე ხაზარაძესთან და ჯაფარიძესთან დაკავშირებით 2019 წლის დასაწყისში. და ამასთან ერთად ასევე არაერთხელ აღმინიშნებს, რომ მაშინ, როდესაც კონსორციუმი ამბობდა, რომ ეს არის მიზეზი, რატომაც ჩვენ ვერ ვიზიდავთ დაფინანსებას ბანკებიდან, ეს არის მიზეზი, რატომაც ჩვენ ვერ ვიზიდავთ დაფინანსებას ინვესტორებისგან, მიუხედავად ამისა, 2019 წლის იანვრიდან ჩვენ ვიყავით აქტიურ მოლაპარაკებაში ბანკებთანაც და როგორც თვითონ კონსორციუმი ამბობს თავად, მას შემდეგ მათ ყავდათ ინვესტორები, რომელსაც ჰქონდა სურვილი ამ პროექტში ჩადების. ასე რომ ეს მოგონილი მიზეზი უფრო არის ვიდრე რეალური მიზეზი და კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ იმედს ვიტოვებთ მაინც, რომ ამ კონკრეტულ ინვესტორს ჩვენ ველოდებით წლის ბოლოს. მაია ცკიტიშვილი, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი იყო მაყურებლის პირისპირ წარმატებებს გისურვებთ და მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი ანალიტიკოსი გია აბაშიძე გვერდება, რომელიც ბუნებრივი აკვირდება ამ პროცესს და თავის მოსაზრებას გაგვიზიარებს. ბატონ გია, საღამოშვიდობის. და მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენ ქალტონ მინისტრსაც უსმენდით. ახლა მეც დავსვამ კითხვას და ამათ ერთგვარი შეჯამება გავაკეთოთ და ანალიზი გავაკეთოთ პროცესს, რომლის წინაშეც რეალურად ახლა ქვეყანა არის და არა მხოლოდ მთავრობა ან კონსორციუმი, ხო? ძალიან დიდი ამ სპორტის მიმართ ინტერესი. თქვენი აზრით, რატომ მივიღეთ ის მოცემულობა, რაც ახლა გვაქვს ანაკლის სპორტთან დაკავშირებით? სად არის ერთის მხრივ სახელმწიფოს პასუხისმგებლობა და მეორეს მხრივ ანაკლის კონსორციუმის პასუხისმგებლობა? ფაქტი ის არის, რომ ჩვენ ახლა უსმინეთ რა ქალბატონ მინისტრს და მანამდეც მოვისმინეთ ხელისუფლების არაერთი წარმომადგენლისგან დეტალური განმარტება, რა ხდება, ვის რა ვალდებულება აქვს, ჩვენ ისევ გაცხოვრებენ ამ მოდელირებული რეალობის რეჟიმში. ცდილობენ ყოველ შემთხვევაში ხაზარაძე და კომპანია, ასე ვთქვათ, რომლებიც თავიანთი სიყალბეებით ცდილობენ, რომ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში, რომ თითქოს ამ ხელისუფლებას უნდა ანაკლის სპორტის დახურვა, შეჩერება, პუტინის ინტერესების გატარება, ამ დროს კონსტიტუციაში წერია, ის ვითომ არაფერი. მეორე კიდე აქ რაც იყო მთავარი, ქალბატონმა მინისტრმა ვერ თქვა, ბუნებრივია ვერ იტყვის, იმიტომ რომ ოფიციალური წარმომადგენელია, მაგრამ ჩვენ ანალიტიკოსები და ჟურნალისტები ხომ მკითხულობთ, რა წერია მერიდიან კაპიტალზე, ხო? თქვენმა არხმაც არაერთხელ აღნიშნა, რომ ეს მერიდიან კაპიტალი არ არის ის ბრიტანული ინვესტორი, რომელსაც თავიდან გვატყუებდნენ, ეხლა თურმე ყაზახური გახდა, მაგრამ საერთაშორისო მედიაში, გერმანულში, ბრიტანულში, სხვადასხვა გაზეთებში და ჟურნალისტიკურ გამოძიებებში იყო, რომ ეს ერთგვარი შესაძლოა იყოს რუსული ოლიგარქიული ფულის სარეცხი, შავი ფულის სარეცხი მანქანა. ეს შემოგთავაზა ხაზარაძემ და მისმა, ასე ვთქვათ, გუნდმა, როგორც ბრიტანელი ინვესტორი. შემდეგ უკვე გადააკეთეს, იმიტომ რომ ახლა როგორ დამალავ ინტერნეტში დევს ეს ინფორმაცია წლების განმავლობაში, საერთოდ ანაკლიაზე, როცა არ იყო საუბარი. ასე რომ ამ ტყუილებში, როცა ვერ ასრულებს საკუთარ ვალდებულებებს და ეს უკვე მეშვიდეთ თუ მერვედ გადაედება მას საკუთარი ვალდებულებების შესრულება, აი ეს არის, რომ ის აპირებს, რომ ყველაფერი გადმოაბრალოს სახელმწიფოს. ერთი რისი თქვაც ვიდოდა ირაკლი, აქ არის, რომ გარკვეულწილად საზოგადოება დაბნეული იქნება, იმიტომ რომ ახლა პროფესიონალურად და სიღრმეებში არავინ არ არის ვალდებული, რომ ჩაიხედოს რა როგორ არის. უბრალოდ აი საერთაშორისო მედიასაც, საერთაშორისო საზოგადოებასაც, რომ ჩვენ ხელისუფლებამ მიაწოდოს მეტი ინფორმაცია, უკეთესი იქნება, იმიტომ რომ გარკვეული დაბნეულება არის, ეს მაგალითად ვიღაცები ყავს იქ დაქირავებული უცხოელები, რომლებიც რაღაცა მიკროკლიმატის, მიკროამინდის შექმნას ცდილობენ, რომ თითქოს მთავრობაა ყველაფერში დამნაშავე და ამ დროს თვითონ არ ამბობენ, რომ მათ ვერ შეასრულეს საკუთარი ვალდებულებები. აი, მეტ ინფორმაციული, ასე ვთქვათ, ფრონტი რო გაიხსნას, განსაკუთრებით ჩვენი დასავლელი კოლეგებისა და მეგობრების მიმართულებით, უკეთესი იქნებოდა ჩვენი ხელისუფლებისათვის. პროექტი რომ აუცილებლად უნდა განხორციელდეს, ამაზე არც ერთი მხარე არ დაობს რეალურად, ხო? რა საზოგადოებამაც იცის, რომ ეს უნდა განხორციელდეს და ამას კონსტიტუციაც უმაგრებს სურს. მაგალითად, დღეს ლევან ახვლედიანმა თქვა, რომ თუ სახელმწიფო შეწყვეტს ხელშეკრულებას, არც ერთი მაღალი რეპუტაციის მქონე ინვესტორი თუ საერთაშორისო ინსტიტუტი არ გაეკარება ამ პროექტს. რეალურად ჩვენ ასე
შეიძლება შევხედოთ ამ პროცესს და აი ასეთი სერიოზული საფრთხის შემცველი რისკის წინაშე დადგეს ქვეყანა? ერთია ისინი, რასაც ამბობენ საკუთარ თქვათ ცრუ ბრალდებებში თუ ცრუ რეალობის შექმნის ცდელობაში, მეორე არის რეალობა. ახსენეთ ქალბატონო მინისტრმა თავიდან იყო რამდენიმე ათეული ხომ ინტერესის გამომხატველი. ის რომ ისინი არასრულებენ ვალდებულებას და ყველანაირ საბაბს თუ მიზეზს ეძებენ იმისათვის, რომ წარმოაჩინონ, რომ ისინი არიან დაზარალებული მხარე და არა სახელმწიფო, აი ეს არის პრობლემა და სახელმწიფო უნდა გვაჩვენოს, რომ აი ამ წლების განმავლობაში სახელმწიფო ბიუჯეტმა რამდენი იზარალა აი ამ ხაზარაძის თვალთმაქცობის შედეგად, ხომ? რომ რამდენჯერ გადაიდო ერთხელ, ორჯერ, 7ჯერ, 8ჯერ, ხომ? რამდენი მილიონი მოაკლდა საქართველოს ბიუჯეტს, საქართველოს ამ სტრატეგიულ პორტს, იმიტომ რომ ბუნებრივია გადაიწია მისი ექსპლუატაციაში გაშვების ვადებმა, ეხლა 1 იანვარის სახელდება 2020-ის, რომ როგორ გადაწყდება ან ისე ან ასე, მაგრამ ფაქტია, რომ ქვეყანამ სახელმწიფო მიზარალა და სახელმწიფოს ხარჯზე სახელმწიფოსთი არავინ არ უნდა ისარგებლოს. ურჩ ინვესტორთან გვაქვს საქმე, ხო? ამ შემთხვევაში მთავრობას გულისხმობ. რატომ გადადო ერთხელ, ორჯერ, სამჯერ? ანუ სისტემატურად ხდება, ხო, დათმობაზე წასვლა. რატომ? ეს ხელისუფლების კეთილინების გამოვლენა იყო, იმიტომ რომ მით უმეტეს ეხლა როდესაც ის საქმე აღიძრა რაღაც ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით, ეხლა ბუნებრივად ვერ გააკეთებდა, მაგრამ მისცეს რა მას რამდენჯერმე საშუალება, რომ მოეხდინა ამ ინვესტორების მოყვანა, კაპიტალის შევსება, ასე შემდეგ, მე ეს გაურკვეველი კონტი ჯგუფი, რომელიც რაღაცა ფასადური იყო თუ რა იყო, იმიტომ რომ საერთოდ არაფერში არ მონაწილეობდა, კომუნიკაციას კი არ ქონია საზოგადოებასთან, ხომ? გაქრა ისე აგვისტოში, მანამდე დეკემბერში 2018-ში კონტი ჯგუფიდან გადადგა მისი სამეთვალყურეო საბჭო და მისი ხელმძღვანელი, ანუ ძალიან ბურუსით მოცლია, უпростоრეთ ეს არის რაღაცა გარკვეულწილად ერთგვარი შემიძლია თავმა თქვა, ჩემი ვარაუდით გარკვეულწილად გარკვეული ბლეფთან აგვაქვს საქმე და ცდილობენ ეხლა ყველაფერი საკუთარი შეუსრულებლობა გადმოაბრალონ მთავრობას და ხელისუფლებას. როდესაც ამ ხელამნიშნულობის პროექცია საქმე, როდესაც ტენდერი ჩატარდა, მაშინ რისკები იყო თქვენი აზრით გათვლილი. აი რჩება შთაბეჭდილება, რომ არნაირი რისკი არ იყო მაშინ გათვლილი, როდესაც იმარჯვებდა კონსორციუმი აი ამ ტენდერში. ზუსტად მასში გამოჩნდა ეს კონტი ჯგუფი 42%-იანი და ამერიკული კომპანია და ხელისუფლებამ ბუნებრივია იფიქრა, რომ აი ამერიკული კაპიტალის შემოსვლით საქმე წინ წაიწეოდა, მაგრამ როგორც ვიხილეთ, საერთოდ არაფერი არ მომხდარა. კომუნიკაციაც კი არ ქონია ამ კონტი ჯგუფს, არც საზოგადოებასთან, არც ხელისუფლებასთან, საერთოდ რაღაცა ეფემერული ჩემი აზრით წარმონაქმნი იყო. ასე რომ ეხლა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ უნდა დავზარალდეთ კიდევ უფრო, იმიტომ რომ იქ კონკურენცია ხდება ამ ტვირთების მოძრაობაზე, რუსეთი იქით აქტიურდება საკუთარი პორტების დააპგრეიდებაზე, ჩვენ მაქსიმალურად უნდა ისე გავაკეთოთ, რომ სახელმწიფო ინტერესი კიდევ მეტად არ დააზარალონ იმ ადამიანებმა, რომლებიც ვერ ასრულებენ საკუთარ ვალდებულებებს და ცდილობენ, რომ ის შეუსრულებლობა გადმოაბრალონ მთავრობას. კარგი, თქვენი ანალიზით, როგორ ფიქრობთ, რა დასასრული შეიძლება კონდეს ამ კერძო ინვესტორსა და მთავრობას შორის აი ასეთ ჭიდილს, დათმობაზე წასვლას, შეუსრულებელ ვალდებულებებს 2019 წლის ბოლომდე, ცოტა ხნის წინ თქვა ქალბატონმა მაიამ, რომ დაელოდებიან ისინი წარმოადგინონ შესაბამისი ვალდებულებები. სავარაუდოდ ეს შესაძლოა არც იყოს. რა განვითარება მოხდება ამის შემდეგ უკვე ამ პროცესს? ხო, ნუ გაუგებარია რას შემოგთავაზეს ხაზარაძე, იმიტომ რომ მანამდე ეს მერიდიანი იყო, მერე გამოჩნდა, რომ ვითომ 4-5 კომპანია ყავთ კიდევ ნეტა ვიყოს, ვისურვებდით სულ ყველანი. სავარაუდოდ არის ორი ვარიანტი, ბუნებრივია, ან სახელმწიფო კომპანია გახდეს და თავად აიღოს ვალდებულებები და ბუნებრივია ყველა რისკს, როდესაც სახელმწიფო მთავრობა აიღებს თავის თავზე ნებისმიერი საერთაშორისო ბანკი, რომელთანაც ისედაც სხვადასხვა მრავალ მილიარდიან პროექტებში თანამშრომლობს ჩვენი ხელისუფლება გაგრძელდება ეს ურთიერთობა, მეორე არის ახალი ტენდერი და კიდევ უკვე ახალი, ასე ვთქვათ, ინტერესის და სურვილის გამომხატველთა შესწავლა და ასე შემდეგ. ეს შეიძლება უფრო გაიწელოს. ეხლა არ ვიცი მთავრობაში როგორი განწყობა არის, უმრავლესობა საითკენ არის, უმცირდა დაალაგონ, ბუნებრივია დაელოდებიან ალბათ დეკემბრის ბოლომდე. მადლობა, გია აბაშიძე, ანალიტიკოსი იყო მაყურებლის პირისპირ.
ჩვენ გავალთ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ უკვე ირაკლი მეზურნიშვილი, პარლამენტის წევრი, უმრავლესობის წარმომადგენელი იქნება ჩემი გადაცემის სტუმარი და რა თქმა უნდა ანაკლის პროექტს განვიხილავთ. Ჩვენ უყურებთ თოქ-შოუ პირისპირ ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად ჩვენ უკვე ვიცით რომ ხვალ კონსორციუმთან ხელშეკრულებას არ შეწყვეტს მთავრობას ამის შესახებ გადაცემის პირველ ნაწილში განაცხადა ინფრასტრუქტურის მინისტრმა ასევე ანალიტიკოსი გია აბაშიძე ყავდა პირდაპირ ეთერში რომელმაც კითხვის ნიშნები დასვა კონკრეტულ ინვესტორებთან დაკავშირებით საერთაშორისო ინვესტორებთან დაკავშირებით უფრო კონკრეტულად გეტყვით რომ ეს არის კომპანია მერიდიანი ახლა კი ირაკლი მეზურნიშვილი დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის წევრი იქნება მაყურებლის პირისპირ. მოგესალმებით ბატონო ირაკლი და მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოკლედ გვაქვს რეალობა, როდესაც კონსორციუმის თანადამფუძნებელი არის ბრალდებული ფულის გათეთრებაში. თქვენ როგორც კანონმდებელს გეკითხებით, რამდენად მაღალი ალბათობა რომ სწორედ ეს მოცემულობა გახდა კონსორციუმისთვის ინვესტორებთან ურთიერთობაში შემაფერხებელი ფაქტორი. მოგესალმებით ირაკლი, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. რაც შეეხება კონკრეტულ ბრალდებას, დღეს სხვათა შორის ძალიან კარგად ისაუბრა ქალბატონო მაიამ, ძალიან დეტალურად და ალბათ მე გამიჭირდება რაც ახალი სიახლის შემოტანა დღევანდელ ეთერში, მაგრამ მე მაინც შევეცდები გავაკეთო ის ანალიზი თუ როგორ შეიძლება გამოიყენოს კონკრეტულმა კონსორციუმმა ეს ბრალდება იმ ვალდებულების თავიდან აცილებისთვის, რა ვალდებულებაც მან ვერ შეასრულა ამ მომენტისთვის, ჩვენ ეს ნათლად ნახეთ, დღეს არ არის ვალდებულება შესრულებული, რაც აქ კონსორციუმს თავის თავზე აღებული და ძალიან სამწუხაროა, რომ არა მხოლოდ ეს მიზეზი, ჩვენ ძალიან ბევრი მიზეზი მოვისმინეთ, დღეს სხვათა შორის იმედის ეთერში მე პარადოქსულიც კი უწოდე სიტუაციას, როდესაც ამდენი წლების შემდეგ, როდესაც ასეთი უპრეცედენტო მხარდაჭერას იღებს სახელმწიფოსგან აბსოლუტურად ყველა მიმართულებით და მიუხედავად ამისა, შენ ასახელებ ერთ-ერთ მიზეზად დღეს დაასახელეს მაგალითად წერილის არ გაგზავნა გაუგებარ ფონდთან, ამერიკულ ფონდთან, რომ წერილი არ გავაგზავნეთ თურმე და ეს ერთ-ერთი მიზეზია იმისა, რომ ვალდებულება ვერ შესრულდა. დიახ, საგარანტიო წერილი, ან და უბრალოდ ის წერილი, რომელიც ახსენეთ, სხვათა შორის ეს წერილი ძალიან ხშირად გვესმის, მაგალითად 10 ოქტომბრის წერილი, ეს წერილი, რომელიც არ გაიგზავნა ხაზარაძის მიმართ წარმოდგენილი გახარია საწინააღმდეგო წერილი, რაღაც ეს წერილის ტრენდია არჩეული და რაღაც საქმე ვერ მიდის წინ. ეს არის ძალიან სამწუხარო. ჩვენ დავკარგეთ 2 წელი. ირაკლი 2 წელი ძალიან ბევრი არის განსაკუთრებით განვითარებადი ეკონომიკისთვის, ასეულობით და ათასობით ადამიანი ელის ანაკლის პროექტის განხორციელება, სამუშაო ადგილების შექმნას და ასე შემდეგ და ვფიქრობ, ერთადერთი ბრალეულობა ჩვენი ხელისუფლების ამ შემთხვევაში, კონკრეტულ შემთხვევაში არის ის, რომ ალბათ თქვენ ახსენეთ ის რისკ ფაქტორები, რომელიც ალბათ ბოლომდე ვერ გავითავისეთ, როდესაც ჩატარდა პირველადი ინტერესთა გამოხატვის ეს ტენდერი, როდესაც გამოცხადდა, რადგან მომავალში ჩვენ ასეთი ტიპის პროექტებისთვის განსაკუთრებით უნდა ვიყოთ ყურადღებით და პირველივე შემთხვევაში გავაკეთოთ ანალიზი, რომ აღარ დავკარგოთ შემდეგ 2 წელი. 2020 წელს ჩვენ უნდა მიგვეღო ირაკლი პირველი ტვირთი. დღეს იდეალურ შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ ამას 2022 წლისთვის. ეს ძალიან ბატონო ირაკლი 2 წელს როდესაც ახსენებთ, მხოლოდ მამუკა ხაზარაძის პასუხისმგებლობა ეს დაკარგული 2 წელი. ეხლა მე ვსაუბრობ ანაკლის განვითარების კონსორციუმზე, რა თქმა უნდა, როდესაც პირველად მოხდა ამ ვალდებულების არ შესრულება, ეს იყო 2017 წლის აგვისტოს, სხვათა შორის ქალბატონ მაიამ ამაზე ხაზგასმით ისაუბრა, იქვე შეეძლო, რა თქმა უნდა, ჩვენს ხელისუფლებას გაეწყვიტა ეს ხელშეკრულება და გამოეცხადებინა თავიდან ინტერესთა გამოხატვის პროცესი დაეწყო, რომელიც დაიწყო პირველად. მაგრამ ეს არ მოხდა ასე და არც ახლა არ მოხდა, რადგან ჩვენ გვაქვს კიდევ იმედი, რომ არსებულ კონსორციუმთან მოხდება, ასე ვთქვათ, იმ შეთანხმების მიღწევა და ვალდებულების შესრულება, რასაც ამდენი ხანი ელოდება ხელისუფლება და შეგახსენებთ ეს ვალდებულება 120 მილიონი დოლარის შევსება საკუთარი კაპიტალის და რაც ასევე მნიშვნელოვანია 400 მილიონი დოლარის ასე ვთქვათ ფინანსურ ინსტიტუტებისგან მოზიდვა იმ კრედიტის, რომელიც მოეხმარება ამ პროექტის პირველად ეტაპზე განხორციელებას. სესხის წინასწარი შეთანხმების ძალიან მნიშვნელოვანია
დიახ, სესხის წინასწარი შეთანხმების დოკუმენტზე საუბრობ, რომელიც ამდენი ხანია ჩვენ მოლოდინში ვართ და თურმე მარტში, როდესაც პირველად გავიგეთ ჩვენც, მეც პირველად გავიგე მაშინ რომ ასე ვთქვათ კონსორციუმი ითხოვს პირობების გადახედვას, მათ სასარგებლო და ეს პირობები რა თქმა უნდა წარმოუდგენელი არის რომ გადაიხედოს იმ ფორმით, რა ფორმითაც ეს კონსორციუმი ითხოვდა, მე გულისხმობ ტვირთბრუნვის გარანტიას და იმ საგარანტიოს, რასაც ითხოვდა ასევე ბანკები, რასაც ითხოვდნენ. ეს მაშინ რა გამოვიდა იმ კომპანიებმა, რომელსაც მიიღეს მონაწილეობა ამ ტენდერში, რომელსაც სურდათ ამ პროექტის განხორციელება, მაშინ ანალოგიურად მათთვისაც უნდა ყოფილიყო ეს პრივილეგია და რა თქმა უნდა, მათაც შეეძლებოდათ კომფორტულად ამ პროექტში მონაწილეობა. თვითონ ანაკლის პროექტზე მინდა ორი სიტყვით თქვა, რამდენ მნიშვნელოვანია ეს სტრატეგიული, მე კანონმდებელი ვარ და ჩვენთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რადგან ჩვენ ეს კონსტიტუციაში შევიყვანეთ ანაკლის პროექტი. თავარი მაღალი ლეგიტიმაცია ჩვენ მივეცით ამ პროექტს. მე არაერთხელ მithქვამს, რომ პირადად მე არაერთხელ ყოფილ ვარ კონგრესში, ჩემს კოლეგა კონგრესმენებთან საუბარი მაგალითად ანაკლის პროექტით იწყებოდა. მე ეს მქონდა ერთ-ერთი მისია და ეს ჩვენ ავამაღლეთ ლეგიტიმაცია და ეს არ არის არც ხაზარაძის და არც ანაკლის კონსორციუმ, განვითარების კონსორციუმის პროექტი. ეს ჩვენი სახელმწიფოს ყველას პროექტი, ეს თქვენი პროექტია. ამიტომ ვფიქრობ, რომ მეტი პასუხისგებლობა უნდა გამოეჩინა კონსორციუმს. თუმცა ნახეთ, ბატონო ერაკლი, როდესაც თქვენ საუბრობთ, ასეთ მნიშვნელოვან პროექტზე და ამბობთ, რომ იგივე ამერიკაში თუ ლაპარაკობენ ანაკლის სპორტზე, ესეც არის თქვენი და თქვენი კოლეგების დამსახურება, პარალელურად გვესმის ბრალდებები, რომ სახელმწიფო მიზან მიმართულად აფერხებს ამ პროექტს. რეალურად არსებობს ამ დროისთვის რაიმე შანსი, რომ ეს მოლაპარაკება გაგრძელდეს და აი ამდენი კითხვის ნიშნები აღარ იყოს. რა პასუხისმგებლობა ეკისრება თვითონ სახელმწიფოს, როდესაც ასე გაჭიანურდა პროცესი და საზოგადოების დიდი ნაწილი ისმენს ურთიერთ ბრალდებებს. წერილი გამოქვეყნდეს, არ გამოქვეყნდეს, ინვესტორი გააქცია, არ გააქცია და ასე შემდეგ. ალბათ ბევრი წელია უკვე და ეს საზოგადოებისთვის არის დამღლელი კიდეც. ირაკლი, მე ვისაუბრე უკვე იმ ბრალეულობაზე, რაც აქვს სახელმწიფოს, ეს არის პირველ რიგში რის ფაქტორების შეფასება, როდესაც მოხდა პირველად ინტერესთა გამოხატვა და როდესაც ეს პროცესები ჩვენ ძალიან დეტალურად უნდა შეგვესწავლოთ, თუ რა როლს თამაშობს მაგალითად კონტი ჯგუფი, რომელსაც მართლა ძალიან დიდი მოლოდინი ჰქონდა, როდესაც ამხელა ავტორიტეტული კომპანია მიიღო მონაწილეობა, სხვათა შორის ამ კონტი ჯგუფის მეშვეობით მოხდა ანაკლის კონსორციუმის ანაკლის განვითარების კონსორციუმის გამარჯვება, რომ არ ყოფილიყო კონტი ჯგუფი, არც გამოცდილება და არც ის ავტორიტეტი არ ჰქონდა ხაზარაძის ჯგუფს, რომ ინდივიდუალურად მიიღოთ მონაწილეობა და ეს მოლოდინი მართლაც მაღალი იყო და მას შემდეგ, როდესაც კონტი ჯგუფი გავიდა ანაკლის კონსორციუმიდან, რა თქმა უნდა, იქ უკვე გაჩნდა ერთგვარი კითხვა, თუ რამდენად შეძლებს კონსორციუმი ამ ვალდებულების შესრულებას. ეხლა გამოჩნდნენ ახალი ინვესტორები, პოტენციური ინვესტორები, ვადა ჩვენ გვაქვს, იმის ვადა, რომ ჩვენ შევისწავლოთ, თუ რა ტიპის ინვესტორები არიან ესენი, რა წარმომავლობა აქვს, ფინანსების, რა ავტორიტეტი აქვს და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ტიპის პროექტში იყოს მართლაც ავტორიტეტული ორგანიზაცია, ავტორიტეტული ფინანსური ინსტიტუტი პარტნიორად გყავდეს, იმიტომ რომ ეს არის 10 წლეულებზე გათვლილი და ფაქტიურად ისტორიული პროექტი არის, შეიძლება ითქვას. ამიტომ აქ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ნამდვილად გამოჩნდება ის ინვესტორი, რომელიც ამ ვალდებულებას შეასრულებს, რომელსაც ექნება საკუთარი კაპიტალი და ასევე ექნება გამოცდილება იმისა, რომ ოპერირება გააგრძელოს, რადგან ტვირთბრუნვის გარანტია და თვითონ ტვირთბრუნვა ძალიან კარგად აღნიშნა ქალბატონმა მინისტრმა, რომ ეს არის აქ მთავარი ქვაკუთხედი და მნიშვნელობა. კომერციული და კერძო სექტორთან განხორციელებული პროექტი იყო მნიშვნელოვანი ჩვენთვის, თორე რა თქმა უნდა სახელმწიფო თვითონაც შეუძლია სახელმწიფოს დააყენოს ეს საკითხი და თვითონ დააშენოს პორტი და მაგრამ ეს იქნებოდა უკვე თქვენს ხარჯზე, გადამხდელების ხარჯზე. გასაგებია, ჩვენი გაცემის წინა სტუმრებმაც კონტი ახსენეს ბევრჯერ და აქედან გამომდინარე მინდა უფრო მეტი დეტალი მივიღოთ თქვენგან, თუ იქნება შესაძლებელი. რეალურად კონტი ჯგუფის შემოყვანა ამ პროექტში თავიდანვე ბლეფი იყო, ანუ ამას გულისხმობთ? მე არ შემიძლია ასეთი შეფასება გავაკეთო, მე უბრალოდ ჩემ წუხარება მინდა გამოვთქვა ამასთან დაკავშირებით, მე მართლაც იყო რაღაც გარკვეული იმედგაცრუება, როდესაც კონტი ჯგუფი გავიდა ქვეყნიდან, იმიტომ რომ მართლაც ამ
კონსორციუმს ამ ორგანიზაციას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ამ სფეროში, არის ძალიან დიდი ავტორიტეტი და ვფიქრობდი და ეხლა ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნებოდა მათი აქტიური ჩართულობა, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა. რა არის ამის მიზეზი? ალბათ ჩვენ უნდა უფრო ვკითხოთ და უსვათ ასეთი კითხვები კონსორციუმის წარმომადგენლებს. გასაგებია, ჩვენ ასე ვისაუბრეთ, რომ 250 მილიონი დოლარი სახელმწიფოს მხრიდან უკვე იქნა ამ პროექტში გახარჯული. ასევე 1000 ჰექტარ მიწაზეა, ხო, საუბარი. ვერ ვიტყვით, რომ სახელმწიფოს მხრიდან აი ეს რაღაც მხოლოდ ყურების პოზა იყო და არ იყო ჩართული ამ პროცესში. საბოლოო ჯამში სად მივდივართ? ჩვენ გავიგეთ, რომ 1 იანვარი მალე მოვა და კიდევ რამდენიმეჯერ ალბათ წლის ბოლომდე მისცემს შანსს, ხო, სახელმწიფო კონსორციუმს. რა შედეგს პროგნოზირებთ თქვენ? შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ? რა შედეგით შეიძლება დასრულდეს ეს? მე ერთი რამ შემიძლია ვთქვა, ანაკლის პროექტი არის კონსტიტუციაში, ანაკლის პროექტი აუცილებლად განხორციელდება. მე ამაში ვარ დარწმუნებული და მე ვიმედოვნებ, რომ ჩვენ მალე დავიწყებთ ამ პროექტს. იმედია, რომ კონსორციუმი შეძლებს ამ ვალდებულების შესრულებას და დაველოდოთ წლის ბოლოს. რაც შეეხება თვითონ ჩვენი ხელისუფლების ჩართულობას ამ პროექტში, ეს იყო მართლაც უპრეცედენტო მხარდაჭერა, როგორც მიწების გამოყოფის კუთხით, ასევე შეგახსენებთ, რომ პირველად ინტერესთა გამოხატვის პროცესში 100 მილიონი დოლარი არ ფიგურირებდა. ეს გაჩნდა მოლაპარაკების შემდეგ, უკვე როდესაც კონსორციუმმა გაიმარჯვა და საპარტნიორო ფონდმა გადაწყვიტა, რომ დამატებით კაპიტალში დაეხმაროს და 100 მილიონი დოლარი შევიდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომელიც სხვათა შორის გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ უსამართლოც კი არის იმ მოთამაშეებთან მიმართებაში, რომლებიც იყვნენ, ასე ვთქვათ, რომელსაც სურვილი ჰქონდათ, რომ მონაწილეობა მიიღოთ ამ პროექტში და საერთოდ არ იცოდნენ იმ 100 მილიონ დოლარზე, რომელიც მომავალში შემდგომ სახელმწიფომ ეს ბენეფიტი დაამატა. აქედან გამომდინარე, ნათლად და შეუიარაღებელი თვალით ჩანს, რა როლი შეასრულა სახელმწიფომ და მეტი პასუხისგებლობით რომ მოკიდებოდა კონსორციუმი ამ პროექტს, დარწმუნებული ვარ, ისინი შეძლებდნენ ამ მომენტისთვის თავის ვალდებულების შესრულებას. ასე რომ მე მოუწოდებ მათ ბრალდების ტონი და რიტორიკა შეიცვალონ, გადავიდნენ საქმეზე და რეალურად შეასრულონ ის ვალდებულება, რა ვალდებულებაც მათ აქვთ აღებული ამ პროექტის მიხედვით. რადგან ბრალდება ახსენეთ, ჩვენი საუბრის ბოლოს კიდევ ერთ შეკითხვას დავსვამ და შემდეგ დაგემშვიდობებით. რამდენიმე თვის წინ მაგალითად მამუკა ხაზარაძისგან უშუალოდ ისმენდით ბრალდებებს მართველი გუნდი, რომ მის წინააღმდეგ სახელმწიფო ორკესტრირებულ შეტევას ახორციელებდა და მან კონკრეტული ინსტიტუციებიც კი დაასახელა, რომელშიც მისი განცხადებით ამ პროცესში იყვნენ ჩართულები კონკრეტული უწყებები, როგორც აღნიშნე. მაგალითად, ეს არის პროკურატურა, საგადასახადო სამსახური, ეროვნული ბანკი და ფინანსური მონიტორინგის სამსახური. დღეს რა პასუხი გაქვთ ამ ბრალდებებზე, როგორც კანონმდებლს და დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის წევრს? ბატონმა ხაზარაძემ ასევე ახსენა, რომ ჩვენ რაღაცა ისეთი სტილი გვაქვს, რომ ასე ვთქვათ, ვესვრით ტალახს თურმე კონკრეტულ პიროვნებას და შემდეგ შემოიდება ეს საქმე თაროზე და ასე ვთქვათ, მუდმივი დისკრედიტაციის პროცესი მიდის პიროვნების. მე მაგალითად ძალიან ასე ვთქვათ, ნათელია ჩემთვის, რომ პროცესი არ არის შემოდებული თაროზე, პროცესი მიმდინარეობს და ძალიან აქტიურ ფაზაშია გადასული და ჩვენ სულ მალე ჩვენი საზოგადოება იხილავს ჭეშმარიტებას, ვინ იყო აქ მართალი თუ მტყუანი, რამდენად ლეგიტიმური და რამდენად ასე ვთქვათ, კანონის ფარგლებში იყო ის ტრანზაქცია განხორციელებული, ამას ჩვენ ვიხილავთ, მაგრამ რაც თავარია პროცესი მიდის და შემოდებული თაროზე ნამდვილად არ არის. მაგრამ რა არის შეჩერებული? ეს არის ის ბინძური ასე ვთქვათ, ცილისწამება, მე შემიძლია ცილისწამება დავარქვა ამას, იმიტომ რომ ჯერჯერობით არანაირი დამამტკიცებელი საბუთი არ არსებობს, ის წერილი, რომელიც მაგალითად ძალიან დიდი ტალახი ესროლა ბატონმა ხაზარაძემ, ჩვენ პრემიერ-მინისტრს, მოქმედ მაშინდელ შინაგან საქმეთა მინისტრს და სამწუხაროდ ჩვენ საერთოდ არ გვესმის ამ ასე ვთქვათ, გამოძიების დეტალების განვითარება ამ მოვლენების. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში
შემთხვევაში პირიქით შეიძლება პრეტენზია ბატონ ხაზარაძეს წარუდგინოთ ამ მიმართულებით, რომ ტალახი ესროლა და შემდეგ ასე ვთქვათ შეაჩერა ეს პროცესი, რასაც ქვია გამოძიების, იმიტომ რომ მე რაღაც დეტალები ამ ბოლო დროს არ მსმენია. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ საზოგადოება ამას ყველაფერს ძალიან ნათლად აფასებს და ძალიან ნათელია თუ სად არის ჭეშმარიტება. მადლობა, ირაკლი მეზურნიშვილი იყო ჩვენი გაცემის ბოლო სტუმარი. დაგემშვიდობებთ გისურვებთ წარმატებებს. ასეთი იყო დღევანდელი დღე. ერთმანეთს შეხვდებით კვირას საღამოს 9 საათზე. კვირის ანალიტიკით მშვიდობიან ღამის გისურვებთ.